მნიშვნელოვანი კონცერტი სულ რამდენიმე დღის წინ აფხაზეთის სიმღერის სახელმწიფო ანსამბლმა შავნაბა და ზუგდიდში რუხის ციხეზე მნიშვნელოვანი კონცერტი გამართა სახელწოდებით ქართულ აფხაზური სამუსიკო დიალოგი. ძალიან ნიშანდობლივია რომ ეს ღონისძიება აფხაზეთთან ახლოს აფხაზეთის საზღვართან ახლოს ჩატარდა, სადაც მაყურებელმა და მსმენელმა ქართულ აფხაზური საოცარი მელოდიები მოისმინა და ვინ თუ არა დათო ცინცაძე არის ის ადამიანი რომელიც ჩვენ დეტალურად გვესაუბრება კონცერტის არსა და მიზანზე შავნაბადას ხელმძღვანელი და ტრადიციული მუსიკის მკვლევარი დათო შენ ხარ სტუმარ მასპინძელი ვერ ვიტყვი სტუმარს დილა მშვიდობი ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი მართლაც რომ უმნიშვნელოვანესი კონცერტი იყო მიზანი იყო და აი შეგნებულად გეკითხები რა იყო ის მთავარი არსი რატომაც თქვენ ჩაატარეთ ეს არაჩვეულებრივი კონცერტი 2 ნოემბერს დიდი მადლობა მოწვევისთვის დიდი მადლობა საზოგადოებრივ უწყებას რომ მეყო მთავარი მედია პარტნიორი ამ პროექტის რაც შეეხება მიზანს უნდა გითხრათ რომ ისე როგორც რიგითი მოქალაქე ჩვენ ყველა ვფიქრობთ აფხაზეთზე და სამაჩაბლოზე და აი არ შეიძლება არ დაგაფიქროს ერთხელ მაინც წამით თუნდაც ჩვენი მუსიკალური პროდიუსერის საზოგადოებრივი მაუწყებლის მუსიკალური პროდიუსერის გულისხმა ამ შემთხვევაში დათო ევგენიძის ყოველდღიური პოსტები აფხაზეთ სამაჩაბლოზე და აი ერთი წამით მაინც რომ დაუფიქრდებით მიხვდებით რომ ნებისმიერი ესეთი პრობლემა რომელსაც ჩვენ უნდა მოვერიოთ ვერ გადაწყდება მხოლოდ სახელმწიფოებრივად და ეს ვერ იქნება მხოლოდ ზემოდან ხელდასმით. თუ ეს სამოქალაქო აქტივობა არ გამოჩნდება და ეს არის ალბათ ყველაზე მთავარი და ღირებული ჩვენ გაგვიჩნდა სურვილი რომ აფხაზეთის სიმღერის სახელმწიფო ანსამბლი შავნაბადა როდესაც ესე იწოდები ეს არ ნიშნავს მხოლოდ სარეპეტიციოში ჩაკეტვას ან ხან ხუმრობ ხოლმე ხა ცუდი ნათქვამია მაგრამ უშინაარსო კონცერტების გამართვა რომელსაც კონტექსტი არ აქვს თუ არტისტს მსახიობს შემსრულებელს სათქმელი არ აქვს მშრალია ხოლმე ყოველთვის მისი აქტივობა და ნაკლებად მნიშვნელოვანი ხდება თუმცა როგორც რეზო კიკნაძე ამბობს იგი ასუფთავებს გარემოს სხვა უსიამოვნო განცდებისგან მაგრამ ამის იქით კიდე მეტის თქმა შეიძლება როგორც წესი მუსიკი ყოველთვის ამიტომ გადავწყვიტეთ ჩაგვეტარებინა ზუგდიდში რუხის ციხეზე კონცერტი რომელიც ახლო მდებარე ციხე ნაგებობა აფხაზეთის საზღვართან და ჩვენი მთავარი მიზანი იყო ის რომ კონცერტის ჩატარების დროს ჩვენ თუ სულიერად კულტურული კონტექსტით გარკვეულ ნაბიჯებს გადავდგამდით კიდევ ერთხელ მრავალჯერ და ბევრჯერ ისე როგორც მამაო ჩვენოს ვამბობთ ხშირად ბევრჯერ და ყოველთვის მსგავსად გვინდოდა რომ ჩვენ გვეთქვა ჩვენი სიმღერით ჩვენი საგალობლებით მათი აფხაზური კულტურით ეს სიმღერები და ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ კონცერტს ესწრებოდა რუხის ჰოსპიტალის მედპერსონალი. ხო. და ერთობლივად იცით ამ საღამოზე რა ხდებოდა. ეს ციხე სიმაგრე თავად შუა საუკუნეების არის და ეს იყო ერთ-ერთი ჰაბი, როგორც იტყვია, მთავარი ცენტრი დასავლეთ ერთ-ერთი მთავარი ცენტრი დასავლეთ საქართველოს, სადაც აფხაზები და ქართველები გარკვეულ სოციუმს ქმნიდნენ იქ. და ფაქტობრივად ეს გავიმეორეთ თუმცა ეს იყო სულ რაღაც საათნახევრიანი ხანგრძლივობის, სადაც მედპერსონალიც, რომლებიც ზრუნავენ აფხაზეთიდან გადმოსულ აფხაზებზე, ჩვენ რომლებაც მუსიკალურად ეს ნაწილი შევასრულეთ, ადგილობრივი ანსამბლები, ჩელა, ოდოია, რომლებიც ჩვენთან ერთად სცენაზე იდგნენ და მღეროდნენ მეგრულ აფხაზურ სიმღერებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საბოლოო ჯამში მთლიანობაში წარმოადგენთ არა მხოლოდ კონცერტი, მთელი პროექტის ღირებულება ეს იყო რომ არ მხოლოდ კონცერტი არ ყოფილიყო ჩვენი ინტერესი იყო რომ აქ მოყვანილი ისტორიული კონტექსტები თხრობის დროს და ყველა ის ქცევა რომელიც სცენაზე იქნებოდა კიდევ ერთხელ გაგვახსენებდა გვასწავლიდა შეგვახსენებდა და დაგვანახებდა თუ რა სიღრმის ურთიერთობები ჰქონდა და ჩვენც უნდა გავიაზროთ და დავიჯეროთ იცი რომ ჩვენ ჩემი აზრით ეს ჩემი პირადი აზრია რომ ჩვენ ნამდვილად არ დაგვიკლია აფხაზებისთვის მეგობრობის ხელი არასდროს, არც ისტორიულად, არც დღეს და არც პერსპექტივაში ვაპირებთ ამას როგორც ეს ჩანს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს ნაწილი. დათო პრინციპში შენ უკვე ახსენე აი ტექსტები კონტექსტთან დაკავშირებით მინდოდა მეკითხა, ხო ეს იყო ყველაზე ესეთი დიდი და წამყვანი ბირთვი ამ კონცერტისა და ამასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო ისტორია. კი, იცი ჩვენ შევეცადეთ რომ მოკლე რაკურსი გაგვეკეთებინა და დაგვენახა რომ მე-16, მე-15 ან მე-17 საუკუნეში აფსუები ან იგივე დღევანდელი აფხაზები ფაქტობრივად ერთ-ერთი ტომი იყო იმ 10-ზე მეტი ტომიდან რომელიც სოხუმის ტერიტორიაზე ცხოვრობდა და
ბოლო საუკუნეებში მოხდა მათი განვითარება, როცა ილია ჭავჭავაძე პირველად ჩადის 1903 წელს და 1904 წელს უკვე ზუკულოვას ლოტბარს ნიშნავს იქ როგორც ხელმძღვანელს და ძალიან მნიშვნელოვანი აქ მაშუან ჩაბაძის ჩართულობა, დადიანის ჩართულობა, ფაქტობრივად ქართულმა ფილარმონიურმა და მანამდე წერაკითხვის გამავრცელმა საზოგადოებამ აფხაზური კულტურა სალიტერატურო დონეზე განავითარა, იმიტომ რომ აფხაზების კომპოზიტორებიც, ვინც ყავთ, არაერთი იშვიათად კარგი კომპოზიტორი ყავთ უკვე, მათ განათლება მიიღეს ქართული საქართველოს კონსერვატორიის, თბილისის კონსერვატორიის ბაზაზე. სანამ კონსერვატორია ექნებოდა, მანამდე ზაქარია ფალიაშვილი თავად ჩადიოდა აფხაზეთში და მათთან ჰქონდა მიმოცულა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ფილარმონიული საზოგადოების ჩამოყალიბება, ქორეოგრაფები, ყველა მიმართული ეს მხატვრობა იქნებოდა თუ თეატრზე, რაც ფანტასტიკურად დიდი მნიშვნელობა აქვს ჩატარებული ქართულ მსახიობებს და რეჟისორებს იმისთვის, რომ აფხაზეთში ჩამოყალიბებული იყო თეატრი და თავისი ეს თეატრიდან საინტერესო ის არის, რომ არ იყო მხოლოდ სადადგმონაწილი და სპექტაკლი არა როგორც მსახიობებს, არამედ აქ იყო გაერთიანებული აფხაზური ეთნიკური ქორეოგრაფია და მუსიკა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საბოლოო ჯამში ერთიან პლატ მიუზიკლს ქმნიდა, რომელიც მათი ეთნიკური ღირებულება იყო და ამაში ძალიან ლომის წვლილი აქვს საქართველოს შეტანილი. და ბოლოს მე მინდა მოვასწროთ ესეც, რომ ახსენოთ, თუ შეიძლება ამას დაერქვას პროექტი, მე ვიცი რომ გაგრძელდება და აქაც რომ ჩვენ ამას დავარქვით პროექტი ქართულ აფხაზური სამუსიკო დიალოგი, რომელიც მოიცავს არა ამ ერთ კონცერტს, არამედ ჩვენ მანამდე შევძელით ის, რომ სტამბულში მცხოვრები აფხაზები ჩამოვიყვანეთ საქართველოში რამდენიმე წლის წინ. ეს არის მეორე ნაწილი და მესამე ნაწილი აუცილებლად ექნება ამას გაგრძელება. ჩვენ ჩავწერთ აფხაზური სიმღერის თვითმასწავლებელს, რომელიც უსასყიდლოდ გავრცელდება როგორც საქართველოს ტერიტორიაზე, ასე აფხაზეთის ტერიტორიაზე და ვფიქრობ, რომ ამით კიდევ ერთხელ დავაფიქსირებთ, რომ დიახ, ჩვენგან უნდა ვრცელდებოდეს აფხაზური კულტურა, ვინაიდან საქართველოს ტერიტორიაზე მცხოვრები სხვა ტომებიც არის ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები. დათო, უღრმესი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად დილიდან და აი ახლა უნდა დავთკბეთ, რას მოვისმენთ. ჩვენ მოვისმენთ კონცერტზე გარდა ხალხური სიმღერების, იყო საკომპოზიტორო ნიმუშებიც, ილია ჭავჭავაძის გვერდს ვერა უვლიდით ვერაფერს და ეს სიმღერა ერთ-ერთი მთავარი ნაწილი იყო ამ ღონისძიების. ეს არის ჩუმაღნარში ილია ჭავჭავაძის ლექსიდან ხმა გულისა და ჩუბინიშვილი გახლავთ ავტორი ამ მუსიკის. ძალიან სიმბოლურია მას. და ამას უკვე ჩვენს მაყურებელს უნდა დავემშვიდობოთ მანამ, სანამ მოისმენთ აი ამ შესანიშნავ შესრულებას. ნახვამდის 4 ნოემბრის ახალი დღე ამით დასრულებულია და გიტოვებთ. ბედნიერი დღე თქვენ. კი ბატონო, დავთქვით ახლა. შავნაბადა.